ეს არის ახალი სამზა დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ქართული ოცნების წევრს ბინიდან ასახლებენ. ეს გადაწყვეტილება სასამართლომ კონტროლის პალატის განცხადების საფუძველზე მიიღო. ავთანდილ და ირმა დავითაძეები ეროვნული ფორუმისთვის 37,000 ლარის გადარიცხვის გამო ხუთმაგი ოდენობის თანხით დააჯარიმეს. ჯარიმის გადაუხდელობის შემდეგ კი დავითაძეებს საბურთალოზე არსებული 280 კვადრატული მეტრი ფართის ბინა დავაკის, რაიონში მდებარე 500 კვადრატული მეტრი საცხოვრებელი ფართები ჩამოართვეს. ოჯახი გამერტავს, რომ თითეული ბინის ღირებულება ჯარიმის სახით დაკისრებულ თანხას რამდენიმეჯერ აჭარბებს. ჩემი საკუთარი დანაზოგით ოჯახის შევწირე ეროვნულ ფორუმს გარკვეული თანხები, რის საფუძველზეც მოგელაძეს კონტროლის პალატის ეგრეთ წოდებულმა კანტორამ მიიღო გადაწყვეტილება, გაუჩნდა გონივრული ეჭვი, რომ ეს თანხები შეიძლება ავთო დავითაძის ოჯახს არ ქონოდა. ხესაკაშვილის და მისი, ესე ვთქვათ, ბანდა არიან უცენ წლების ბოლშევიკები. რა გითხრათ? არ ვიცი. ყველა აგებს, ესენი ყველა აგებენ პასუხს ამ წოდების გამო, რომელიც საქართველოს ჩააგდეს ესეთ მდგომარეობაში. და იმედი მაქვს, რომ ქართული საზოგადოება 1 ოქტომბერს სწორ არჩევანს გააკეთებს.